Ოცნების ევროპული მარცხი დღე მეორე და კომპრომატების ომი, რომელიც ივანიშვილის გუნდისათვის წამგებიანი აღმოჩნდა. ივანიშვილის კოალიციის წაგებულ ევროპულ ომზე შეფასებები ქართულ ოცნებაში დღესაც გაკეთდა. კოალიციაში კვლავ ამტკიცებენ, რომ ევროპარლამენტარების ოცნების საწინააღმდეგო გამოსვლები საქართველოს ხელისუფლების დაკვეთა იყო. Iro debate, iro prosahelis plugabus lubit, iro criticul igabus lubit, sakartulus jarsebul uitarebis bird, sakartulus helis plugabus bird, tuehar tendenții urebi ucurebi, tuehar salhrivat. Pirueli comentarii Europarlamentului gamartul debate, ptanda ca și rebit, trebuie să Eurocaușelis mudimul, când a elcma sakartulus și Filip Dipintrov magageta, isrom Europarlamentului sakartulus la paracobem, nișne luvanieda, am gamus lepsi, sakartulus tis gamam knebebe, ligant schadebe, mimo vismine. Canadscada Filip Dimitrovma. Ეს არის პარლამენტი, სადაც დებატები ყოველთვის მიმდინარეობს. Ის ფაქტი, რომ ევროპარლამენტარები საქართველოსზე მსჯელობდნენ, ნიშნავს, რომ თქვენი ქვეყანა ევროპისთვის მნიშვნელოვანია. Მე დებატებისას მოვისმინე ბევრი გამამხნევებელი სიტყვა საქართველოს შესახებ და ფიქრობ, ეს ქართველი ხალხისთვის სასიხარულოა. Strasburgidan dabrunebulma Tina Hidashelma jurnalistebtan kidev erti komentari aeroportshive gaaketa. Europarlamentshi gaaketebuli tsnobili gantskhadebebi meotsnebe Hidashelis shepasebit natsionaluri mozdraobis mier dakirevebuli deputatebis mier iqo gaaketebuli. Kartveli jurnalistebis shekitkhobs Respublikelma Hidashelma mistvis damakhasiatebeli ironiit upasukha da ganatskhada rom otsnebis satsinaabdego kritikit kholot ertaderti deputati Vitautas Landsbergisi gamoirchevoda. Now for the S&D group, Mr. Khrisopoliton ekprosopo tis proed. Speedy progress on dialogue. Ერთადერთი არაადეკვატური დეპუტატი, რომელიც არაადეკვატური განცხადებები გააკეთა, იყო ვიტაუტას ლანძვერდის. Ყველა სხვა დანარჩენი განცხადება იყო მეტნაკლებად დაბალანსებული. Ეს იყო შეურაცხყოფელი ქართველი ხალხისთვის, იმიტომ რომ მან პირდაპირ თქვა, რომ ქართველი ხალხი იყიდება ფულზე. ევროპარლამენტში გამართული დებატები კიდევ ერთი დადასტურება იყო იმისა, რომ და აღნიშნული იყო, რომ საქართველო წინ მიდის ევროკავშირთან ინტეგრაციის თვალსაზრისით საქართველოში განხორციელებულ რეფორმებს. Სამართლებრივ სფეროში, პოლიციის სფეროში, კორუფციასთან მხარ სფეროში, დემოკრატიული ინსტიტუტების განვითარების სფეროში ერთხმად მიესალმება ევროპარლამენტის სხვადასხვა პოლიტიკური ჯგუფის წარმომადგენლები და კიდევ ერთხელ დადასტურდა, რომ მიუხედავად მრავალ მილიონიანი მცდელობისა, რომ მოხდეს ლობისტური კომპანიების მეშვეობით განწყობის შეცვლა საქართველოს მიმართ ევროპარლამენტში, დადასტურდა, რომ დასავლეთი, კონკრეტულად ევროპა, არ იყიდება ივანიშვილის ფულზე. Როგორც ჩანს, კოალიციაში მთავარ საკითხებთან დაკავშირებით შეთანხმება უჭირთ. Ჯერ კიდევ ხიდაშელ უსუფაშვილის ჩამოსვლამდე რამდენიმე საათით ადრე ოცნების ოლიგარქმა მედიას განუცხადა, რომ სტრასბურგში მრავალმხრივი დებატები შედგა. ბიძინა ივანიშვილმა დებატების შეფასებისას განაცხადა, რომ ის ევროპარლამენტარები, ვინც ქართული ოცნების და პირადად მისი კრიტიკით გამოირჩნენ, ხელისუფლებამ შეცდომაში შეიყვანა. ოლიგარქმა ევროპელ პოლიტიკოსთა ამ ნაწილს პირდაპირ არა, მაგრამ ირიბად სააკაშვილისაგან მოსყიდულებიც უწოდა. ივანიშვილის შეკითხვები ძირითადად რეალ ტივი ჟურნალისტმა დაუსვა, რამაც ოლიგარქის გაღიზიანება გამოიწვია. ბიძინა ივანიშვილმა საკუთარი ფულით დაფინანსებული ტელევიზიის ჟურნალისტებს იუსტის მამებლური შეკითხვების არარსებობის გამო უკმაყოფილება გამოიწვია. Დებატების კარგად გაეცანით, ეს თქვენ გაქვთ თქვენი ხელისუფლების ინფორმაცია მხოლოდ. იქ დებატები იყო ძალიან საინტერესო და ძალიან მრავალმხრივი. Debatebits umralisoba ari qo eseti da iqo sapirispiro da pirikit. Ai gitkhet kargat saigit. Rusul pultan dakavshirebit es aris Saakashvilis megobruli partia ert-erti romelis tkvenitsit da im partiis sevria Saakashvilits. Da sakartveloshi dazerili statia romelsats kheli moatserines es chans. Medi araferi. Ik ragats matsivrebze da imaze ro saubromen romelis ar qopila. Ik zalyan bevri sitsruya. Saubedrot eset tsnobil politikosits sheiqvanes shetsnomashi. Ra tkma unda. Ევროპული პარლამენტების პარლამენტარებს შეყავთ შეცდომაში ქართველ პოლიტიკოსებს თქვენს. თქვენ ხარჯავთ თუ არა ფულს ამორჩევლების მოსყიდვაში? ხარჯავთ თუ არა ფულს? თქვენ ხოდაცვით გიპასუხეთ ჩემ პირველ შეკითხვაზე. მარტინსე გიპასუხეთ უკვე. აი მაგ ის განავრცო ზუსტად გიპასუხეთ. პასუხი გაგეცეთ შემდეგი თქვენ არა გაქვთ კითხვები, სულ არა გაქვთ კითხვები. თუ არა მარცხი ეს ევროპაში კოალიციის ბატონ ბიძინა? Არის თუ არა ეს კოალიციის მარცხი ევროპაში, ბატონო ბიძინა, როდესაც ევროპელი პარლამენტარები თქვენზე ამბობენ, რომ ამორჩევლებს? თქვენ არ იცნობთ დებატებს.
ეს აგაშვილმა და მერაბიშვილმა ისლაპარაკე, რაც ხელოვნურად ჩაწერეს. ანუ ევროპა მართლებინათ, რა თქმა უნდა, იქ ერთადერთი გამოსვლელი 11-დან იყო წინაამდეგი ჩვენს. დანარჩენი ყველა გაკეთდა იქ. 5 გამოსვლელის მოხსენება. საპირისპირო განცხადებები გაკეთდა. კარგად გაეცანით და მე გააკეთე ანალიზი. შემდეგ. მარტენსი წერი საკმაოდ უარყოფით კონტექსტში. გიპასუხეთ ხო მარტენსი, შემდეგ კითხოთ თუ გაკეთდა. შემდეგ შეკითხვა. გააკეთეთ კიდე შეკითხვა. ასე ხარჯავთ ბატონო ბიძინა ფულს, ამორჩენების მოსყიდაში ხარჯავთ. Când braldeba e, când braldeba s-ar pasuha, atunci braldeba ar da să poată fi. Gina, haute, te-ai mai zis, da să poată fi. Vedeți, ați europeni parlamentari, cartul politic, o să-i am bobstrom, is rusul pulit, apire, cartul, am omșeau la bismos, și tot goni braldeba. Eu te-ai ghiu, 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 რაც მათ გააკეთეს განცხადებაში. ანუ თქვენ ამორჩევლების მოსკოვში ფულს არ ხარჯავთ ბატონო ძინა? კიდევ ერთხელ გიმეორებთ, ან კიდევ პასუხად არ? გააქვთ კიდევ შეკითხვები, შემდეგ შეკითხვები. დიდი მადლობა. ევროპელმა პარლამენტარებმა განაცხადეს დებატებში, რომ ბიძინა ივანიშვილი ხარჯავს რუსულ ფულს ამორჩევლების მოსყიდვისთვის. შემდეგ შეკითხვები. მე რეალტები შეკითხებს რა თქმა უნდა. ევროპის სახალხო პარტიის პრეზიდენტმა წერილში ახსენებს ბიძინა ივანიშვილს, ეს არის ნეოოლიგარქი და რუსული ფულით ცდილობს ქსონი. ჩვენ ამ საკითხს პასუხი გავეცი, შემდეგ შეკითხვა. თუ არა გაქვს, ძალიან დიდი მადლობა. საქართველოს შიდა პოლიტიკურ საკითხებზე მოახლოებულ არჩევნებსა და ოპოზიციური პარტიების საქმიანობაზე სტრასბურგში დებატები გაიმართა ევროპარლამენტარებმა. კიდევ ერთხელ ისაუბრეს საქართველოს პროგრესზე დემოკრატიის გამტკიცების კუთხით. მათ უახლესი საკანონმდებლო ცვლილება საკაბელო ოპერატორების მიერ წინა საარჩევნო პერიოდში ყველა ლიცენზირებული ტელეარხის ტრანსლირების შესახებ დადებითად შეაფასეს. დებატებზე ბიძინა ივანიშვილის ქართულ პოლიტიკაშიც გამოჩენაზეც ისაუბრეს. ევროპარლამენტარებმა განაცხადეს, რომ წინა საარჩევნოდ ამორჩეულთა მოსყიდვა ყოველად დაუშვებელია. სტრასბურგში ქართულ ოპოზიციას და მმართველ პარტიას კონკურენტუნარიანი გამჭვირვალე და სამართლიანი არჩევნების ჩატარებისკენ მოუწოდეს. ყურადღება გამახვილდა შემოდგომაზე დაგეგმილი არჩევნების პერიოდში კრემლიდან მოსალოდნელ საფრთხეებზეც. პრეზიდენტი ვან რომპეი ამჟამად თბილისში იმყოფება. მისი ვიზიტი არის დასტური იმისა, რომ ევროკავშირის უმაღლესი წარმომადგენლები დაინტერესებულნი არიან საქართველოსთან ურთიერთობების გამყარებით და სამხრეთ კავკასიაში მშვიდობიანი განვითარებით. ოქტომბერში დაგეგმილი საპარლამენტო არჩევნები უნდა შეესაბამებოდეს საერთაშორისო დემოკრატიულ სტანდარტებს. ჩვენ გვაქვს ეჭვი, რომ მთავრობა ცდილობს ხელი შეუშალოს ოპოზიციონერ კანდიდატ ივანიშვილს. მეორეს მხრივ არსებობს აზრი, რომ ბატონი ივანიშვილი თავის არათანაბარ ფინანსურ რესურსებს იყენებს საარჩევნო თამაშისთვის. უნდა დავრწმუნდეთ, რომ საქართველოში არის დემოკრატიული კონკურენციის გარემო და ხმები არ იყიდება. ქვეყანაში ოპოზიციის ახალი ლიდერი გამოჩნდა, ადამიანი, რომელსაც მილიარდობით დოლარი აქვს და მისი ბიუჯეტი საქართველოს ეროვნულ ბიუჯეტს აღემატება. ეს ფული სწორად არ არის გამოყენებული. მე გადავწყვიტე უფრო ღრმად შემესწავლა საკითხი და აღმოჩნდა, რომ 18 ბრიტანული, გერმანული და სხვა კომპანიები დაიქირავა ამ ადამიანმა. მინდა ერთი რამ გარკვევით აღვნიშნო, პოლიტიკაში ოლიგარქების ყოფნა არასოდეს მთავრდება კარგად. ეს არის ჩემი მთავარი მესიჯი ქართული ოპოზიციისთვის. მე მაინტერესებს, რატომ დავნიშნეთ დღეს დებატები საქართველოს. ევროპარლამენტმა ცოტა ხნის წინ მიიღო კარგი დასკვნა, სადაც ქვეყნის დემოკრატიული სტანდარტები შევაფასეთ. საქართველოს მთავრობა აგრძელებს რეფორმებს, მათ მიიღეს ახალი მედია კანონი, ასევე შეიტანეს ცვლილებები საარჩევნო კოდექსში. დღეს ჩვენ დებატების ნაცვლად უნდა ვეხმარებოდეთ და მხარს უჭერდეთ საქართველოს მთავრობას. რაც შეეხება ოპოზიციას, მოდით განსაზღვროთ, არის თუ არა მათ ინტერესებში ქონდეთ სუვერენული სახელმწიფო, თუ ურჩევნიათ რუსეთის გავლენის ქვეშ იყოს ის მოქცეული. ოპოზიციას აქვს ხმების მოსყიდვის მცდელობა და სავარაუდოდ მას 20-ჯერ მეტი ფული აქვს, ვიდრე სახელისუფლო პარტიას. საჭიროა გარკვეული კონტროლი დაწესდეს ოპოზიციაზე.